საქართველოში სასამართლო თავისუფალია, განაცხადა ხულოს ადგილობრივი არქივის დირექტორმა თემურ ბერიძემ, რომელიც ბათუმის საქალაქო სასამართლომ დღეს უდანაშაულო ცნო. მოსამართლე ეკატერინე ჯინჭველაშვილმა სხდომაზე პატრულის თანამშრომელ ნინო დუმბაძეს გულზე მიმაგრებული ვიდეოკამერის ჩანაწერის წარდგენა მოსთხოვა, რადგან თავად პატრულის თანამშრომელი ამტკიცებდა, რომ თემურ ბერიძემ სამართალდამცავ სიტყვი არის შეურაცხყოფა მიაყენა. პოლიციელებმა მხოლოდ ინციდენტის ადგილზე არსებული სათვალთვალო კამერის ჩანაწერი წარადგინეს, სადაც ხულოს არქივის უფროსის ხმა არის მის და მოძრაობა არ ჩანს. ეკატერინე ჯინჭველაშვილმა არქივის დირექტორის მიმართ ადმინისტრაციული დევნის შეწყვეტის გადაწყვეტილება მიიღო, რადგან მისივე თქმით წარმოდგენილი მასალებით სამართალ დარღვევის ჩადენის ფაქტი არ ვლინდებოდა. ბრალდებული მოსამართლის გადაწყვეტილებას მართებულად მიიჩნევს, შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურის განმარტებით უწყება თანამშრომლის ქმედებაზე მოკვლევას მას შემდეგ დაიწყებს, თუ კი სასამართლო სპეციალური წარდგინებით მიმართავს. ამ ეტაპზე კი მსგავსი დოკუმენტი უწყებაში არ შესულა. აღსანიშნავია, რომ ინციდენტის დროს პატრულის თანამშრომელს ნინო დუმბაძესა და მის მეწყვილეს მტერზე მიმაგრებული ვიდეოკამერა ჩართული არ ჰქონდათ. შეგახსენებთ, რომ ხარები ერთმანეთს გუშინ დაუპირისპირდა, რის შემდეგაც ხულოს ადგილობრივი არქივის უფროსი დააკავეს. საქმე ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსის 173 მუხლით იყო აღთრული. არა ბატონო. Absolutorat samartliani gadaqvetileba gamoitana da darzmunebuli viqavi da kide ertkhel darzmundi ro dges sakartveloshi sasamartlo aris damoukidebeli kide imave pozitsiase rchebit ro samarta damtsalba tken shemdeq qopoga me da kark malot dogaqanit tvarat samartlo